ეს შუმერები ხა როგორ დაიწყო, ანუ ძირითადად სამხრეთ მესოპოტამიაში იწყება დასახლება, დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 4000 წელს აღმოცენდა. ადრეული ნეოლითური საზოგადოების საფუძველზე იქმნება აქ უშუალოდ ეს დასახლებები. შუმერებმა თავისთავად განავითარეს რთული პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური სტრუქტურები, რომელმაც მიგვიყვანა ჩვენ უშუალოდ ცივილიზაციის დასაბამამდე, ანუ დასაწყისამდე. როდესაც ჩვენ შუმერებზე ვსაუბრობთ და შუმერულ ცივილიზაციაზე ვსაუბრობთ, შუმერულმა ცივილიზაციამ ბევრი რამ მისცა ადამიანს და ჩვენ როდესაც შუმერები შევეხებით, ეს აღმოჩენები და ეს მიგნებები აუცილებლად უნდა ვახსენოთ, თუნდაც ბორბალის გამოგონება, სწორედ შუმერებმა მოახდინეს, გუთანი, იალქნიანი ნავები და თავისთავად გვირგვინი დამწერლობის შექმნა, რომელიც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ცივილიზაციის განსაზღვრებაში.